საღამოშვიდობის ეს პოლიტიკური პარასკევია, რომელსაც TV-ის პოლიტიკური ანალიტიკოსი ალექსი პეტრიაშვილი და მე ჟურნალისტი ეკა მიშველაძე წარმოგიდგენთ. მოგესალმებით საღამოშვიდობის. პოლიტიკურად ცხელი გაზაფხული იწყება. დღეს ქართულმა ოცნებამ მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტის თავმჯდომარემ არჩილ თალაკვაძემ გვამცნო, რომ ხელისუფლებამ მზად არის ხელი მოაწეროს ევროპელი მედიატორის კრისტიან დანიელსონის დოკუმენტს, რომელიც მან 31 მარტს დადო მაგიდაზე. დღეს ქართული ოცნება საჯაროდ აწერს ხელს ევროკავშირის და ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის ეგიდით შექმნილ დოკუმენტს, რომელიც პრეზიდენტის სპეციალურმა წარმომადგენელმა კრისტიან დანიელსონმა წარადგინა. დღემდე არ მოვაწერეთ ხელი, რადგან ველოდით ოპოზიციისგან შემოხვედრ ნაბიჯებს და დაველოდეთ სანამ ელჩები დამატებით კონსულტაციებს გამართავდნენ. ჩვენ არათუ კრისტიან დანიელსონის მიერ შემუშავებულ დოკუმენტს ვაწერთ ხელს, მეტიც დამატებით გამოხატავ მზადყოფნას კარს მომდგარ თვითმმართველობის არჩევნებშიც ავამოქმედოთ ხარდაჭერის 40%-იანი პრინციპი. რაც შეეხება ნიკა მელიას, მასთან დაკავშირებით თქვენ ციცით, ძალიან მკაფიოდ იყო განმარტებული ეს საკითხი, რომ გირაოსთვის საჭირო თანხის უზრუნველყოფის შემთხვევაში პროკურატურა მზად არის, რომ შეუცვალოს პატიმრობის ღონისძიება, ხოლო პარლამენტი ასევე იმსჯელებს და უმრავლესობა მხარს დაუჭერს ივნისის მოვლენების ამნისტიის დოკუმენტს. ახლა ჯერი ოპოზიციაზეა, რომელიც პოლიტპატიმრების გათავისუფლებას და ვადამდელ არჩევნებს ითხოვს. ოპოზიციის ლიდერები დღეს პოლიტიკური პარასკევის სტუმრები არიან. შალვა ნათელაშვილთან დავიწყებთ სულ ცოტა ხანში საუბარს, შემდეგ ბადრი ჯაფარიძე, გიგი ბოკერია, სალომე სამადაშვილი და გიგი უგულავა იქნებიან ჩვენი სტუმრები. მათთან ეტაპობრივად გავივლით, რას აპირებენ, დეტალებს გავივლით ამ თემაზე, რატომ და როგორ, თუმცა მანამდე უკვე ცნობილია, რომ ამ დოკუმენტის ყველა პუნქტზე მათი ხელმოწერა არ იქნება. მედიაციის ბოლო რაუნდის შემდეგ ოპოზიცია აცხადებდა, რომ 3 პუნქტზე მათ ჰქონდათ მზადყოფნა ხელი მოეწერათ, თუმცა ოცნებისგან ეს დოკუმენტი დაწუნებული იყო. რა შეიცვალა? რა გახდა ივანიშვილის გუნდის გადაწყვეტილების ცვლილების მიზეზი? ამერიკის შეერთებულ შტატებში ირაკლი ყობახიძის ვიზიტი ხომ არა? რა უთხრეს პარტნიორებმა ხელისუფლების წარმომადგენელს და როგორ წავა პოლიტიკური ცხოვრება და პროცესი დღეიდან? გასულ კვირაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან ბევრ გლობალური მნიშვნელობის საკითხზე იყო საუბარი. პრეზიდენტმა ბაიდენმა სანქციები დაუწესა რუსეთს. აგრეთვე გამოაცხადა ავღანეთიდან 2021 წლის 11 სექტემბერს ჯარების გაყვანის თაობაზე. ესაუბრა პუტინს და მერკელს უკრაინასთან დაკავშირებით. კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი იყო ვაშინგტონიდან საყურადღებო, მაგრამ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ახალი ამბები, რომლებიც ერთმანეთის მიყოლებით მოდიოდა ამერიკის დედაქალაქიდან. ჯერ იყო ქართული ოცნების თავმჯდომარის შეცვლილი ტონალობა და მზაობა კომპრომისისთვის, მერე იყო სახელმწიფო მდივნის ენტონ ბლინკენსა და საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიანს შორის გამართული სატელეფონო საუბარი, ბოლოს კი სახელმწიფო დეპარტამენტის ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, რომელშიც შეერთებულ შტატებს საგარეო უწყება გამოხატავდა წუხილს, რომ მხარეები ვერ შეთანხმდნენ, რომ კომპრომისის მიღწევაზე პასუხისმგებლობა ორივე მხარეს ეკისრება, მაგრამ განსაკუთრებული პასუხისმგებლობა, როგორც ადრე არაერთხელ თქმულა, ხელისუფლებაზეა. ამ ყველაფრის შემდეგ დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ მოულოდნელად გააკეთა განცხადება, რომლის თანახმად ქართული ოცნება ხელს აწერს შვედი დიპლომატის კრისტიან დანიელსონის მიერ შემოთავაზებულ დოკუმენტს ზუსტად იმ ფორმით, როგორც შესთავაზა შარლ მიშელის წარმომადგენელმა. ფაქტია, ხელისუფლებამ ბურთი ოპოზიციის მხარეს გადააგდო. ბუკა, საინტერესოა შენი აზრი, გამოცდილი ხარ პოლიტიკაში და ამიტომ ვსარგებლობ ახლა ამ შემთხვევით. როგორ ფიქრობ შენ, რა იქნება ოპოზიციის პასუხი? პრინციპში უკვე არის პასუხი გარკვეულწილად, დღის ამბებში იყო რამდენიმე ჩართვა ოპოზიციის ლიდერის და რა არის ამის არგუმენტი შენი აზრით? აი, რეაქცია როგორი უნდა კონდეს ამ შემთხვევაში ოპოზიციას? წარსულ ცხოვრებაში, პოლიტიკაში ყოფნის და დიპლომატიაში ყოფნის გათვალისწინებით, ჩემი შეფასებით, ეს არის ხელისუფლების მორიგი ხრიკი. ანუ როგორც დამკვიდრდა ასეთ სიტუაციებთან მიმართებაში, მორიგი ტრიუკი. ოდიში ამ სიტყვისთვის პირველი შეფასებების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ ოპოზიციის დიდი ნაწილისთვის არსებული სახით დოკუმენტის ხელმოწერა მიუღებელი იქნება.
როგორც შენს აღნიშნე, ამაზე თავის პოზიციას ჩვენ გადაცემის სტუმრები თავად დააფიქსირებენ, მაგრამ ოპოზიცია ახლა სხვა დილემის წინაშე დადგება. ჩემის ღმერთმენი დოკუმენტზე ხელის არ მოწერის შემთხვევაში წნეხი ჩემი ვარაუდით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ოპოზიციაზე გაიზრდება და ხელისუფლებაზე შედარებით შემსუბუქდება. ჩვენს პარტნიორებს უნდათ შედეგი, ანუ კრიზისის განმუხტვა. ჩვენს პარტნიორებზე უფრო მეტად ეს ჩვენს მოქალაქეებს უნდათ. ასე რომ ოპოზიციას მოუწევს დამატებითი ძალისხმევის დახარჯვა იმაზე, რომ აუხსნას მოქალაქეებს რეგიონში შეხვედრების დროსაც თუ ტელეეთერებიდან რატომ ამბობს ვარს შეთანხმების ხელმოწერას. აი შენ თქვი რომ გაიზრდება წნეხი საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან ოპოზიციაზეო, საინტერესოა როგორ აუხსნის მათ ოპოზიცია, რა არგუმენტები შეიძლება მათ ჰქონდეთ. მათთვის ეს ძალიან საინტერესოა, მათგან რომ მოვისმინოთ და ასევე ხალხთან შეხვედრები, რომელიც დაგეგმილი აქვს ოპოზიციას და სულ ცოტა ხანში ბატონი შალვაც გვიპასუხებს, რა თქმა უნდა, ამ თემაზე. ხალხს როგორ აუხსნიან, ხალხს რომელიც დაიღალა კრიზისით, რომელიც სულ ამბობს, რომ აი ელოდებიან, როდის დასრულდება პრინციპში ეს პოლიტიკური კრიზისი, აღარაფერს ვამბობ ეკონომიკურ კრიზისზე და ჩიხზე. ნამდვილად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რეალურად იქნება სერიოზული სამუშაო, იმიტომ რომ მართლაც მოქალაქეებს ჭირდებათ ერთი კრიზისის მაინც განმუხტვა. შესაბამისად ხელისუფლების მხრიდან იქნება ეხლა ცხადია ისრების გადმოყვანის ცდელობა და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩემი ვარაუდით მოვისმენთ განცხადებებს საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც რომ მე მგონი იყო უკვე ამ ტიპის განცხადებების რომ ეხლა ოპოზიციამაც უნდა მიბაძოს ქართულ ოცნებას ამ ნაბიჯის გადადგმა. ასეთი ტიპის ნაბიჯის გადადგმა. ვნახოთ, ყოველ შემთხვევაში თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევების თანახმად 60% ბოიკოტს, ოპოზიციის ბოიკოტს ეწინააღმდეგებოდა. ოპოზიციას მართლაც დიდი ჯაფა დაადგება, თანაც ეს ყველაფერი იმ ფონზე, როდესაც პანდემიის მესამე ტალღა დაიწყო და ეკონომიკური მდგომარეობა დღითი დღე უარესდება. ხელისუფლება აუცილებლად შეეცდება ისარგებლოს შექმნილი სიტუაციით და უპირატესობა მოიპოვოს. ვნახოთ ვის რა გამოუვა, ამას რა თქმა უნდა უახლოეს მომავალში ვნახავთ, თუმცა მოდი დავიწყოთ უკვე, გავიგოთ ოპოზიციის ლიდერების შეფასებები, არგუმენტები როგორია, ეს არის ახლა ყველაზე საინტერესო და წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს შალვა ნათელაშვილს, ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარეს ბატონ შალვა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის. მადლობა სიამოვნებას თქვენთან სტუმრობა და თქვენს ტელემაყურებელთან კონტაქტი. მიხარია რომ არ იშურებთ ხოლმე კომპლიმენტებს, მაგრამ ძალიან საინტერესო რა მოხდა ჩემი აზრით დღეს. არ ვიცი, თქვენ როგორ აფასებთ, ეს იყო ქართული ოცნების მხრიდან ჭკვიანური ნაბიჯი, თუ როგორც აი ბუკამ აღნიშნა და როგორც უკვე დამკვიდრდა პრინციპში ეს სიტყვა, მეც გავბედავ და ვიტყვი, თუ ეს რაღაც მორიგი ტრიუკია იმისთვის, რომ აი ოპოზიცია კიდევ უფრო ჩიხში მოაქციონ. როგორ ფიქრობთ? თუ დიდი ილიას ცნობილი გლახის ნაამბობს დავესესხებით, ეს ის თან რო აღარ იყო. არაფერი აღარ იყო დარჩენილი იმ სიამაყიდან, რითაც გველაპარაკებოდნენ ქართული ოცნების ლიდერები, ბიზნესგან შეგულიანებულნი, რომ არავითარი უკან დახევა, არავითარი ხელმოწერა, გინდათ შემოდით, გინდათ გადით, ჩვენსაც გავიტანთ, 24 წლამდე არაფრის რეფორმა და გადასინჯვა არ იქნება და სხვა და სხვა. დღეს ვნახეთ გადასხვაფერებული, რა თქმა უნდა, პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც სრულიად სხვა ჰანგზე მღეროდა, თუ ამას სიმღერა შეიძლება დაერქვას. თავად ჩემოს უფრო გავდა ეს მოტივები, ხო? მაგრამ ეს პროცესები გაძლიერდება, გაღრმავდება, დეტალებში ამაზე ვისაუბრებთ. დასაწყისში მინდა აღვნიშნო, რომ ყველაფერი რაც ხდება ახლა ჩვენს თავს, ორი ფაქტორით არის გამოწვეული, განპირობებული, ეს არის შიდა პოლიტიკური ვითარება, რომელსაც სარდლობს სამწუხაროდ სიღატაკის კულმინაციაზე აყვანა, საშინელი მდგომარეობაა. 3 ლარიანი წამალი გახდა 15 ლარი, 4 ლარიანი ზეთი გახდა 8 ლარი, ლარიანი პური ან ფქვილი გახდა ლარნახევარი. საარსებო მინიმუმის შემცირდა. კი, სამშენებლო მასალა გაიზარდა 80%-ით, განსაკუთრებით რკინის მასალა, რაზეც მთელი სამშენებლო ბიზნესია ჩამოკიდებული, ტურიზმი გაჩერებული, სარესტორნო სფერო გაჩერებული, საშუალო და წვრილი ბიზნესი კატასტროფაში.
მიდის აი გრიალი რო იტყვიან მსხვილი ოლიგარქიული ბიზნესის და ნამახვანზე რასაც ხედავთ მე სოლიდარობას უცხადებ დიდი სახალხო ლაშქრობის ყველა მონაწილეს ვინც რიონი ხეობის გადასარჩენად იბრძვის დღე და ღამე აი ეს არის ბიზნეს ბიზნესი გაფორმებული თურქებზე და თურქებს იმაშვრებიან რა ქვია განზღავენ და სიამოვნებაში მაგას დაუბრუნდებით და მაგაზე აუცილებლად გვექნება თემაზე მე კითხვის ნიშნები მექნებოდა 97% შიმშილში სიღატაკეში უფლებობაში 3% კვლავ ითვისებს აი ამ დანარჩენის ლუკმაპურსა და მომავლის პერსპექტივებს. ამიტომ ეს სოციალური მდგომარეობა ბევრად განსაზღვრავს კვანძის გახსნას და ყველას რა თქმა უნდა გელოდებით 15 მაისს დიდ სახალხო შეკრებაზე რუსთაველის პროსპექტზე, რომელიც შეიძლება გახდეს ახალი 26 მაისი. ანუ ოპოზიცია გეგმებს არ შეცვლის ბატონო შალვა? გეგმებს იმისა რომ ჩვენ შევცვალოთ ხელისუფლება, არ შევცვლით რა თქმა უნდა, მაგრამ შეცვლა უნდა იყოს ხელისუფლების მშვიდობიანი საარჩევნო, ახალი არჩევნების გზით და ამაზე იხსვის ქართული ოპოზიცია უკვე რამდენი ხანია და შესაბამისად შედეგები უკვე დადგა, დღევანდელი თალაკვაძის ეს მოკატუნებული განცხადება რა თქმა უნდა ამისი ნიშნებია, მაგრამ უფრო გაღრმავდება ეს შედეგები და ჩვენ ნახავთ სხვა ხმაზე ამღერებულ ასე უნდა გავიგოთ თქვენი განცხადება რომ ხელს არ მოაწერთ ამ რა თქმა უნდა რა ხელმოწერაზე საუბარ და მეორე მიზეზი რაც განაპირობებს ჩვენ ბედს, ანუ ბედსა ქართლისა სხვალისთვის, ეს ბატონ ბუკას არესწავლება პროფესიონალი დიპლომატია, ვაშინგტონში რამდენი წელი იმუშავა, გეოპოლიტიკური რყევები, რომელიც გრძელდება საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ აფტერშოკების სახით და ყველაზე მწვავე გამოხატულება შეიძინა საქართველოში სამწუხაროდ და უკრაინაში. აი ეს არმია, რომელიც შემოგვივარდა ჩვენ 2008 წელს ცხინვალის რეგიონში, დღეს გადაისროლეს ყირიმში. მიმდგარია უკრაინაზე უზარმაზარი რუსული არმია, ყველა სახეობის იარაღით და რა თქმა უნდა საშუალო სიშორის რაკეტებით და პრაქტიკულად უახლოვდება გეოპოლიტიკური ვითარება კარიბის კრიზისის პერიოდს. თუ ეხლა დროზე არ მოხდა კონსულტაციები სახელმწიფოებს შორის, შეიძლება კარიბის კრიზისის ამბავი განმეორდეს, ამიტომ აი ამ დაძაბულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, აი ამ კატასტროფულ სოციალურ და პოლიტიკურ მდგომარეობაში, რაც ქვეყანაში შექმნილი, ჩვენ შეგვიძლია გამოვიდეთ გამარჯვებული, კრიზისი ყოველთვის ახალი შესაძლებლობა მოგეხსენებათ, მათ შორის ღმერთმა დაგვიფაროს ომიც კი ახალი შესაძლებლობა. ან შეგვიძლია გამოვიდეთ დამარცხების უფლება ჩვენ არ გვაქვს. ოპოზიციის გამარჯვება ნიშნავს ხალხის გამარჯვებას, ქვეყნის გამარჯვებას, ხოლო ამ გამარჯვებას ქვია საქართველოს ივანიშვილების გარეშე. აი, ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ და ამისათვის მზად ვართ უპრეცედენტოდ, როგორც არასოდეს არ მარტო საქართველოში, არამედ არც უცხოეთში მინახავს ბოლო 100 წლის მანძილზე ასე გაერთიანებული ოპოზიცია საერთო მიზნისათვის. მართლა ეს არის ღვთისნება. უკვე გქონდათ ოპოზიციის სხვა წევრებთან საუბარი. აი, ამაშია საქმე, იმდენად ვართ საერთო მიზანზე გაერთიანებული, რომ კონსულტაციების გარეშე ყველამ განაცხადეთ იგივე, რაც განაცხადა თვითონმა ჩვენგანმა. ანუ მივედით მართლა თანამშრომლობის პიკზე და ეს თანამშრომლობა აუცილებლად შედეგებს მოვიტანს და ამ შედეგებს ჩვენ ყველა ერთად ვნახავთ და დაუკრავთ თაშს. სად არის ფანჯარა შესაძლებლობების, სად არის კომპრომისის? მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ კომპრომისის გადადგმისკენ აქამდეც მოგიწოდებდათ ოპოზიცია საერთაშორისო პარტნიორები და ეხლა ეს გზავნილები თქვენი მისამართით, ოპოზიციის მისამართით წამოვა. აი, საუბრობს ოპოზიციის ლიდერები, თქვენ საუბრობდით, რომ არ არის სრულფასოვნად ჩამოყალიბებული პოლიტიკური პატიმრების საკითხი და საერთოდ არ არის ვადამდელ არჩევნებზე. თუ იქნება სიცხადე პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით, ის ფორმულირება, რომელიც გაახმიანა დღეს არჩილ თალაკვაძემ 40%-იანი პრინციპით, ის თუ გაიწერება და პროცენტულობა თუ შეიცვლება, არის ამისი შანსი რეალურად, რომ დაახლოვდეს პოზიციები და შეთანხმება შედგეს? თვითონ ამ დოკუმენტზე მოგახსენებთ, რომელსაც დღეს თალაკვაძე მოწოდა დანიელსონის დოკუმენტი. ეს რეალურად გახლავთ ბიძინელსონის დოკუმენტი. ბიძინამ რაც უკვე ნახა თავის გარემოცვას, მე იმათ ეს ჩააწერინეს ჩვენს უცხოელ სტუმრებს დოკუმენტად,
საიდანაც ვერ გაიგებდით თავსა და ბოლოს. სწორედ ამიტომ იყო რომ მე დავტოვე თქვენ აღარ ესწრებოდით ბოლო ეს არ ნიშნავდა რა თქმა უნდა რომ ჩვენი შეხვედრასაც კოლეგები ოპოზიციური ხელს მოაწერდნენ რამეს, მაგრამ ყველა პარტიას ჩვენი სტრატეგია და ტაქტიკა გვაქვს. ხო, სხვადასხვანაირი რეაქციები გავაჩინა მოვლენებზე. ჩვენ ესე ჩავთვალეთ პარტიამ საჭიროდ და დავტოვე უფრო ადრე, თუმცა კოლეგებმა შემდგომ გამოიჩინეს უპრეცედენტო პრინციპულობა, რაშიც მე ეჭვს არ მეპარებოდა და არ მოაწერეს ხელი იმ დოკუმენტს, სადაც არაფერი იყო, სადაც გზა არც აი შეიძლება თუმცა საუბრობდნენ ბატონ შალვა იმაზეც, რომ ჩვენ აი ამ 5-პუნქტიანი, ეგრეთ წოდებული 5-პუნქტიანი დოკუმენტიდან 3-ზე თანახმა ვიყავით ხელი მოგვეწერაო. და ეს 3 პუნქტი იცით თქვენ რაც არის პუნქტზე ვინ იტყვის უარს, რომ სასამართლო რეფორმა ჩატარდეს, რომ ეს საშინელი CSKO, რასაც ქვია, მოგცვილდეს და პოლიტიკური მასაჯულება დამთავრდეს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ იმ 3 პუნქტში ჩემი კოლეგები უკეთესად მოგახსენებენ დღეს, არაფერი არ იყო რეალური ნათქვამი. იქ კონკრეტულად ნათქვამი იყო, რომ შოთაძე სანამ არ გახდებოდა მათუსალას ასაკის 900 წლის, მანამდე იქნებოდა გენერალური პროკურორი და მე შეიძლება დავიწყო ფიქრი ახალ გენერალურ პროკურორზე. იქ არ იყო საუბარი იმაზე, რომ მოსამართლეები ხალხმა აირჩიოს. რაც იქნება რეალური რეფორმა და რაც იქნება სახალხო სასამართლოების დაფუძნება და არა მართველი რომელიმე პოლიტიკური პარტიის ნების აბსოლუტებელი ადვოკატების. იქ საერთოდ არ იყო საუბარი იმაზე, რომ აი ეს სიცილიური მაფიის მსგავსი იუსტიციის საბჭო მოგცვილდეს. ანუ თქვენაც ეს 3 პუნქტი არ ქურდების მაბატი ცხადნია კი, ბევრად ცივილიზებულია და ზნეობრივია, ვიდრე იუსტიციის საბჭოს წოდებული საშინელების ხდომა, რომელსაც ჩვენ უყურებდა, სადაც ნიშნავენ აი ამ მურუსიძის და აი ამ საშინელ ერთუჯრედიან საკუთარი მამის მკვლელ მოსამართლეებს სამუდამო რეჟიმში მოსამართლეება, თუმცა მათმა ნერვებმა ზოგიერთმა ვეღარ გაუძლო ამას და გაიქცნენ რა ამერიკაში. აი ბუკას კითხვას რო დაუბრუნდეთ, საინტერესო იყო ეს შეკითხვა, აი 40%-იან დათქმაზე და პრინციპზე, როდესაც ისაუბრა. ეს არის ჩვეულებრივი ივანიშვილის ხომარბაზობა. მოლაპარაკება მიზანშეწონილად მიგაჩნიათ. ამაზე რაშუაშია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გლობალურ საპარლამენტო არჩევნებთან, რომელიც გაყალბდა, რომლის შედეგებიც გადააბრუნა უკუღმა და ძალაუფლება მიითვისა ოლიგარქმა. ეს დაახლოებით რას გავს, იცით, აი კაზინოში გარანტირებული წაგება რომ გემუქრება და თავიდან რომ მოგაგებინებენ ზოტას, რომ უფრო მეტი წააგო და კაზინოებისა და ყომარბაზობის მამამთავრე ბიძინა ივანიშვილი და შემთხვევით არუზისის ისკო დასენი კაზინოების მფლობელი დეპუტატი და პარლამენტში. არ ხართ დარწმუნებული, რომ თვითმმართველობის არჩევნებს მოიგებს ოპოზიცია? არა, რა შუაშია თვითმმართველობის არჩევნები, აი თქვათ ეს რას გავს, იცი, რომ აი 10 კაცი მოკლა კილერმა და გეუბნება რომ ეხლა მარტო 4 კაცს მოკლავ. მეც არა და ამიტომ ის 10-ს მაბატია. და ეს 4-იც უნდა მაბატიო. დაახლოებით ეს ამას გავს და ამ შემთხვევაში ქვეყანას გვიკლავს, მომავალს გვიკლავს, ხალხს წირავს შიმშილის სიღატაკის უბედურებისთვის, ქვეყნის დატოვებისთვის, კვლელობაზე უარესია, რასაც აკეთებს გენოციდია, სოციალური გენოციდია, ეკონომიკური გენოციდია, პოლიტიკური გენოციდია. მე ვიტყოდი რომ ქვეყანამ პოლიტიკური პულსი დაკარგა, ქვეყანაში აღარ არსებობს პარლამენტი. ეს ხო არავის არ გონება პარლამენტი იმედია ხო თემსოფლიოში არ არსებობს მთავრობა ყოველდღე გარბიან პრემიერ-მინისტრი ოპოზიცია გირჩიც დაიწყებს დერეფნებში სიარულს მაგ პარლამენტში ეხლა გირჩი რა ეხლა პიროვნულად მე მაგ ადამიანებთან არაფერი პრობლემა არ მაქვს თავისას აწვევიან და თავისას ახურებენ ასე რომ ვთქვათ მაგრამ საერთო ჯამში ვინც მათ ხმა მისცა ისინი არიან გირჩები და ისინი არიან პასუხისმგებლები ისე როგორც ჩემი მომრჩეველი ჩემზეა პასუხისმგებელი და საერთოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ვართ დამოუკიდებელი ქვეყნის მოქალაქეები. ჩვენი არჩევანი უნდა შეესაბამებოდეს სახელმწიფოს დამოუკიდებლობის ხარისხს. თუ ჩვენ არ შეგვიძლია ავირჩიოთ ხელისუფლებაში პოლიტიკური ძალები, რომლებიც, სამიანი პლუსზე მაინც ჩააბარებენ გამოცდებს, ხო? მაშინ დავანებოთ თავის სახელმწიფოებრიობანას და გავხდეთ რომელიმე დიდი იმპერიის ამაყი თავმოყარე პროვინცია და შევემზადოთ საომავლო დამოუკიდებლობისათვის. ის რა არჩევანსაც ჩვენ ვაკეთებთ, არ გირჩევაშია, ამაზე გამახსენდა. რა არჩევანსაც ჩვენ ვაკეთებთ 30 წლის განმავლობაში, ეს არის დანაშაული ისტორიის დღევანდელობის და მომავლის წინაშე. ვინ ჩვენ ავირჩიეთ? ყველა ბანდიტმა გაიარა პოლიტიკური არჩევანის ტესტი და ყველა ბანდიტისგან მივიღეთ ჩვენ ძალიან მძიმე შედეგები და დღეს იმას ვიმკიდა. ამიტომ სანამ ამორჩევლის თავში არ მოხდება რეფორმა, ვერანაირი რეფორმები და უცხოელი მეგობრების დახმარება ვერ გვიშველის. თუ ახლა ისევ გავვარდებით და ისევ ესეთ არჩევნებს გავაკეთებთ, ავირჩევთ იმის მიხედვით, ვინ რამდენს დაგვირიგებს, ვინ რას დაგვპირდება, ვინ რამდენი ფული იშოვა ყაჩაღობით და იმას ჩავთვლით კაცად, პოლიტიკოსად და დეპუტატად, მაშინ არავითარი აზრი არ წახალავს. მეც მაქვს შეკითხვა ბოდიში, ეკა. არა, პირიქით. გეგმები მაინტერესებს და თქვენი ხედვა მაინტერესებს.
რეალურად ამ კრიზისიდან გამოუსვლელობა ხო ვერ გამოდის ქვეყანა ამ პოლიტიკური კრიზისიდან, რომელიც პირდაპირ არის მიბმული ეკონომიკურ კრიზისაც შეიძლება ითქვას და აქედან გამოსვლა არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ძალის ინტერესია, არამედ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესია პირველ რიგში. თქვენი ხედვა როგორი არის მაშინ აი ამ სიტუაციიდან გამოსვლის და რა შეიძლება იყოს კომპრომისი და შემხედრი ნაბიჯი ოპოზიციის მხრიდან? თუ ეხლა სახალხო ენაზე ვისაუბრებთ, აუცილებლად. ჩვენ უნდა მოვამწიფოთ ჩირქგროვა და ის უნდა გასკდეს. ფურუნკული. ფურუნკული, ხო, ჩირქგროვა, როგორც ქვია. ეს მომწიფება უნდა წავიდეს შიდა აქტიური ბრძოლით და გარე ზეწოლით ჩვენი მეგობრებისგან და ეს პროცესი მიდის აღმავალი ტემპებით და დღევანდელი მოტირალი სახის პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება ამის ჭეშმარიტი დასტურია. ზეწოლა ეხლა ხელისუფლებაზე იქნება. არა. ვინ? რიხიანად კითხულობდა ისე. არა, ეგღა დარჩა რომ რიხიანად გამოჩენილი იყო, თუმცა ეხლა ელოდებით რომ ზეწოლა ისევ იქნება ხელისუფლებაზე. ხელისუფლებას უკვე მოუწონეს ეს ნაბიჯი და თქვენ მოგმართეს აი ვიოლა ფონ კრამონმა გააკეთა უკვე განცხადება რომ ოპოზიციამაც მიბაძოსო და ხომ არ ელოდებით რომ პირიქით შესაძლოა ოპოზიციაზე იყოს ეხლა უფრო მეტად რაღაცა ერთგვარი ზეწოლა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ეკა ჩვენ ეხლა არ გვესაუბრება რომ უცხოელი მეგობრები მით უმეტეს სტატუტარული პოლიტიკოსები და დიპლომატები არასოდეს არ კეთრია რომ არ შეხვიდე პარლამენტში და მიაწევი ბოლომდე ეს გამორიცხულია საერთაშორისო ურთიერთობებში აი ჩვენი ტექსტებითა და ჩვენი ფრაზეოლოგიის 50%-იდანაც ვერ ისაუბრებენ მაგრამ რაც კეთდება მინიშნებები რომ თავარი პასუხისმგებლობა მართლაც ძალას აკისრია რომ ლეგიტიმურთან მიახლოებული არჩევნებიც არ იყო რომ პოლიტიკური პატიმრებით გაივსოთ ციხეები, ეს განაჩენია ამათთვის. ანუ გამკაცრებულ ტონს არ ელოდებით, მაგრამ თქვენს მიმართ, ოპოზიციის მიმართ. არა, ოპოზიციას უბრალოდ ისინი დიპლომატიურ ედიკეტს იცავენ და პასუხისმგებლობას ჩვენს გვაკისრებენ, რაც სწორია, პასუხისმგებლობა ჩვენს გვეკისრება, რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ გეტყვიან ახლა იმას, რომ აი თქვენ ანგელოზები ხართ, რა კარგები ხართ. დოკუმენტზე. თუ სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში მაინც იყო რომ თანაბრად ეკისრება პასუხისმგებლობა კომპრომისის მიღწევაზე, მაგრამ უმთავრესი პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე. ამ ხელმოწერის შემდეგ ხომ არ გაქვთ მოლოდინი იმისა, რომ აი ეს პასუხისმგებლობის მთავარი ტვირთის გადმოტანა შეიძლება მოხდეს ოპოზიციას. და აი როგორ აუხსნით, რატომ არ ვაწერთ ხელს ჩვენ ამ დოკუმენტს? იცით და იმერო რაიმე საკანონმდებლო აქტს ხელი მოვაწერო იაპონიის იმპერატორ ხიროხიტოს სახელით. ჩვენ ვითხოვთ ახალ არჩევნებს და ვითხოვთ პოლიტიკური პატიმრების დაუყოვნებლივ გამოშვებას. ის რაღაცას აწერს ხელს ის თალაკოძე და უნდა რომ მოატყუეს დასავლეთელი მოკავშირეები და ყველა ხალხიც. ამიტომ რა თქმა უნდა ესეთი რაღაცები ძალიან მალე იშიფრება და ხვალვე გახდება ცხადი ამათ რას მოაწერეს ხელი და ჩვენ რას ვითხოვთ. თუმცა ეხლავე ცხადია მათ შორის იმ ჩვენი უცხოელი მეგობრებისათვის, რომლებიც ამაზე მუშაობენ რამდენიმე თვეა. ანუ აი მოდით რომ დავწუროთ და დავაკონკრეტოთ ეხლა ეს თემა, იმიტომ რომ ეს ძალიან საინტერესო თემაა. თუ ელოდებით რომ შესაძლოა კვლავ ჩამოვიდეს დანიელსონი და უკვე აი ამ შეუთანხმებელ ორ პუნქტთან დაკავშირებით და თქვენს მთავარ მოთხოვნასთან დაკავშირებით იყოს შემდეგი რაუნდი. ელოდებით ასეთ რამეს? მე მინდა მოგახსენოთ რომ დანიელსონის მისია, რა თქმა უნდა, ეს შარლ მიშელის ფორმატის კონკრეტული რეალიზაცია ახლა. შარლ მიშელი აქ ვერ დაგვიჯდებოდა ისეთ მუდმივ რეჟიმში, ვინაიდან თითქმის ყოველდღე დარბის ხან ტუნისშია, ხან აგერ სტამბულში. ესეთი ის არ ყოფილა. ხელწერტილებში. ესეთი პრეცედენტი არ ყოფილა. ესეთი პრეცედენტიც არ ყოფილა, ხო, რომ ევროპის საბჭოს პრეზიდენტი ჩარეულ იყოს შიდა პოლიტიკური პროცესების დარეგულირებაში. ევროკავშირის ქვეყნებშიც კი არ ჩარეულა, მაშინ როცა იყო პოლონეთში. მეგობარი ევროპელები ამბობენ, თუ აქ წარუმატებლად დამთავრდა ასეთი პრეცედენტი. მეტი აღარ ეს არ მარტო მის პიროვნული შეხება, არამედ ევროკავშირის ავტორიტეტს მთელ მსოფლიოში. და სხვათა შორის მე მინდა რომ ისტორიამ ეს არ დაივიწყოს, ჩემი განცხადების გარეშეც არ დაივიწყებდა, მაგრამ კიდევ ერთხელ გაუსვავ ხაზს, რომ აი ეს ახალი არჩევნების პერსპექტივა სწორედ თავისი ხელით ჩაწერა შარლ მიშელმა პირდაპირ ღარიბაშვილის გვერდით. ღარიბაშვილი ასეთი დარიგებული ბავშვი რო დაარიგებენ სახში რო ასე თქვი, აი ესე იმეორებდა რომ ახალი არჩევნები არავით არის, ახალი არჩევნები გამორიცხულია, მაგის გაგუნება მაგას არც განვიხილებ და პირდაპირ მის გვერდით ჩაწერა დოკუმენტში.
ახალი არჩევნების პოტენციური ახალი არჩევნები და დაგვირიგა მის თვალწინ. ამდენად შარლ მიშელს უკვე შეტანილი აქვს დიდი ისტორიული წვლილი იმ მდგომარეობის გამარჯვების დამთავრებაში, რისთვისაც ყველა ჩვენგანი ჩემს კითხვას რომ დაუბრუნდეთ, თუ ელოდებით რომ ჩამოვა დანიელსონი შეუთანხმებელ და თქვენს მთავარ მოთხოვნებზე, რაც არის პოლიტპატიმრები და ვადამდელი არჩევნები, შედგება ამაზე კვლავ მოლაპარაკების შემდეგი რაუნდი და აი ბარემის იც მითხარით, თქვენ დაესწრებით თუ არა უკვე ამ შემთხვევაში აი ამ რაუნდს. ასე თქვა დანიელსონის ჩამოსვლამდე მე როგორც ვიცი, საგარეო საქმეთა მინისტრების ჯგუფს ელოდება ქვეყანა ლანსბერგის შვილიშვილის ხელმძღვანელობით, ჩვენი ლიტველი საგარეო საქმეთა მინისტრის მე მინდა გითხრათ რომ ლიტვა მართლაც განსაკუთრებით არის დაინტერესებული აქ სიტუაციის დარეგულირებაში ბალტიისპირეთი და საერთოდ აღმოსავლეთი ევროპა განსაკუთრებით იმედია რომ ეს დაინტერესება გადაედება თანაბრად ივანიშვილის სამშობლოს პოლიტიკოსებს საფრანგ პოლიტიკოსებს კარგია რომ ამ ბატონმა მთელი თავისი კაპიტალი დააბანდა საფრანგეთში საფრანგეთში ხდის სიმდიდრის გადასახადს 75% იქ უნდა გადაიხადო ბიუჯეტში ოლანდის დროს მიღებული კანონია აქედან გააქვს ეს ფული სხვათა შორის და იქში აქვს მათ შორის არაერთხელ მithქვავს კოვიდ ვაქცინიზაციის ფულიც 10 მილიონი აქედან მილიარდი აქედან მოპარული იქ შეიტანა ნაწილი საფრანგეთში და სანაცვლოდ მიიღო საპატიო ლეგიონერის ტიტული რამდენიმე თვის წინ ამაზე ძალიან მკაცრი რეაქცია ჰქონდა და მაკრონი გავაკრიტიკეთ და ვფიქრობ საფუძვლიან სანამ მოაწერს ხელს სოფლიო დემოკრატიის ლიდერი სახელმწიფოს ხელმძღვანელი ვინმეს საპატიო ლეგიონერად არჩევას უნდა გაითვალისწინოს საფრანგეთის მწარე გამოცდილება, როდესაც წინა პრეზიდენტმა ვალერი ჟისკარ დესტენმა ხელი მოაწერა ბოკასას საპატიო ლეგიონერად ჩარიცხვას იმ ბოკასას რომელიც შემდგომში აღმოჩნდა კაციჭამია და მაცივარში უპოვეს ბავშვების ხორცს. ვაიმე. და ამას მაცივარში უდევს საქართველოს ხორცს. ბატონ შალვა, დაესწრებით თუ არა შეხვედრას თუ შედგება, მაგაზე მიპასუხეთ თუ შეიძლება. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა დიპლომატიურ ურთიერთობებში გაჩინიანება და რადიკალიზმი ძალიან მავნებელია. ის დემარშიც საერთო საქმის გამო იყო, რაც გადავწყვიტე მაშინ. და ვფიქრობ ეს საადგა პროცესს აგერ ხო დავინახეთ, არა რომ სწორი იყო ის განცხადება, რაც მაშინ გაკეთდა, ამიტომ თუ მიმიწვევენ, რა თქმა უნდა დავესწრებ. დარწმუნებული ვარ, აუცილებლად მიგიწვევენ და ბოლო კითხვა მაქვს, თქვენ ვაქცინაცია ახსენეთ, თქვენ არ აიცერით? არა, მე არ ავცრილ ვარ, რადგანაც მინდა რომ ჯერჯერობით აიცრას ის ხალხი, ვისაც უფრო მეტად სჭირდება და ასე ვთქვათ, თუ არ გახდა ასე ვთქვათ, ვიზიტისათვის საჭირო აცრა, საზოგადოების ვიზიტისათვის, რომელიც შეიძლება საქმისთვის, ალბათ ყველაზე ბოლოს ავიცრებ. არა, თავს არ შევიკავებ, არანაირი პრობლემა არ მაქვს აცრის, თუმცა აქვე ვიმეორებ, რომ აქაც არა მარტო ფული გააკეთა ივანიშვილმა და ხელისუფლებამ, არამედ ფეხებზე დაგვიკიდა და შემოიტანა ისეთი ვაქცინები, რომლებიც მერე რამდენიმე დღეში აკრძალა, დანიამ აკრძალა მაგალითად, დადგინდა, რომ ყველა შემთხვევაში არა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი იშვიათ შემთხვევებში შეიძლება ტრომბი გამოიწვიოს AstraZeneca და სანაცვლოდ აი ეს Pfizer-ი, Moderna რომელიც აი ყოველდღე რეკავდა ბენიამინ ნეთანიაჰუ ისრაელის პრემიერ-მინისტრი, ისტორიული პრემიერ-მინისტრი მე ვიტყოდი, ყოველდღე რეკავდა კომპანიებში, ჯანდაცვის მინისტრებთან, კონგრესში, სენატში და დღეს მთელი ისრაელი აწრილია. აი, მთავრობა რას ნიშნავს? აი, პასუხისგებლიანი ხელისუფლება რისი მონტანია ხალხისთვის. პასუხისგებლობას მოაქვს სიკეთე, წინსვლა, ჯანმრთელობა და სიცოცხლე. უპასუხისგებლობას, კორუფციას და ბანდას მოაქვს ის, რაც მოგვიტანა. ჩვენ ამისგან უნდა განვიკურნოთ, ესენი უნდა ამოვიგლიჯოთ, როგორც მეოთხე სტადიის სიმსივნე და საქართველოსთვის გაიხსნება ძალიან დიდი გზა, რომელიც აქამდეც უნდა გახსნილიყო. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი წარმატებით დასრულდება. ბატონ შალვას დიდი მადლობა. შალვა ნათელაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო და მგზნებარე პათოსით. ეს თქვენი დამსახურება. და რეკლამის შემდეგ უკვე დაუბრუნდებით ზურაბ ჯაფარიძე, სალომე სამადაშვილი, გიგა ბოკერია, ბადრი ჯაფარიძე იქნებიან ჩვენი სტუმრები. მათთან გავივლით ამ მნიშვნელოვან და მთავარ საკითხს, რატომ არ აწერენ ხელს დოკუმენტს, რომელსაც ქართულმა ოცნებამ უკვე ხელი მოაწერა. რეკლამა გაივლის მალე.